მემზადებით სამხრეთ აფრიკაში სათამაშოდ, ბიჭები მოტივირებულები არიან, პირველი ვარჩი იყო დღეს. ასე თუ ისე ცოტა შველი იყო მინდორი, მაგრამ არა უშავს. რაღაც რაღაცები დავალაგეთ კიდე დასალაგებული, ალბათ თამაშის პერიოდში თამაშამდე კიდე დავალაგებ და შევესწრებით რომ მოვიგოთ. დღევანდელი ვარჯიში როგორც ჩანს კარგი გამოვიდა, ამინდი საუკეთესოა სარაგბო ამინდია ნამდვილად. მოედანი ცოტა შველი იყო ბურთის რეალები და თუმცა შედეგი არის. მაყოფილი ვართ და გვინდა რომ ესე გავაგრძელოთ დღევანდელი ვარჯიშით. ვაჩვენეთ ჩვენ თანაგუნდელებს ერთმანეთს, ვაჩვენეთ ის რომ შეგვიძლია რაღაცის გაკეთება, ასე რომ ვაგრძელებთ იგივე мотиваციით, იგივე ასე თქვა სულისკვეთებით და ვაგრძელებთ იმისთვის ვარჯიშს, რომ გავხდეთ პრეტენდენტები იმისა, რომ თამაშის მოგება შეგვიძლია, პირველი მოგება შეგვიძლია უკვე გავაფორმოთ სამხრეთ აფრიკასთან, ასე რომ ძალიან რთული თამაში გველის, ამისთვის მზადება საჭირო. არ გვინდა რომ შერცხვენილები წავიდეთ აქედან. მოგება და წაგება ძმები არიანო ნათქვამია, მაგრამ მოგება ჯობია ყოველთვის წაგებას.